მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და ვისაუბრებთ ასე თემაზე, რა გადაწყვეტილებას მიიღებს. გაინტერესებთ ხო, რა გადაწყვეტილებას მიიღებს. თქვენთვის გაიშლება აი ეს ორი, დასტა, ლურჯი და წითელი. Lurgi aris amoutsnobi, წყალქვეშა დინებები, negativuri informațiebi, ho, upro ai amas vekitxebi khomi ai am lurz dastas. Tsiteli dasta upro chemtvis moiazreba rogorc pozitivi, ramdenta tsiteli khiaruli peria. Tsiteli da lurgi dasta, pozitivuri da negativuri informațiebistvis. Modit vnakhot aba shevekitkhot. Rogor khedavs ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენთან მიმართებაში. Როგორ ხედავს ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენთან მიმართებაში? Რა მოვა ლურჯ დასტაში და რა მოვა წითელ დასტაში? Როგორ ხედავთ თქვენ ორივეს? Modit ese shevekitkhot cher tavidan, rogor khedavt tken orives. Erti. Tu oriveshi aris pozitivuri pasuxi. Mashin, ese igi tken orives khedavt taro da samqaro pozitivurat, kargat. Magram tu negativuri pasuxi amova. Ესე იგი რაღაცა ნეგატივს ხედავს. Ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ორივეს. Კეთილი და ნუ ესეთი ნეგატიური კარტი. ნახეთ, ნახეთ რა გამოჩნდა. Რვიანის ნეგატიურიდან დავიწყოთ მოდით. Რვიანის ყვავი. Აქ ჩანს ნერვიულობა. Განცდები. Რაც კითხვის ნიშნები. Საკუთარ თავზე გითხებით. Ეს რა სიტუაციაა? Როგორ ვუშვებ ამ სიტუაციას? Როგორ გამოვიდე ამ სიტუაციიდან? Როგორ შევინარჩუნო ეს პიროვნება? Ხო? აი აქ პოზიტიური არკანების დასტაში კი ჩანს შვიდიანის თასები. Შვიდიანის თასები ეს არის იმედი, ოცნება, რომ თქვენ რაღაცაზე ფიქრობთ, რომ ასე კი არა. Აი ასე იქნება. Აუცილებლად კარგად იქნება ყველაფერი. თქვენ თავს ეუნებით. Კარგით, გავაგრძელოთ შემდეგ რა ხდება. Რა ხდება შემდეგ? Მისი გრძნობები, მისი სიყვარული. თქვენს მიმართ შევიკითხოთ წითელ დასტას, კეთილ დასტას და ლურჯ დასტას მერე. Მისი სიყვარული, მისი გრძნობები ეხლა როგორ ხედავს? Წითელი დასტა. Ერთი და ორი. Აბა შევხედოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ. Სამიანის მონეტები და ტუზის ჯვარი. Კარტში ტუზის ჯვარი საერთოდ ნერვიულობა და ემოციური გარღვევა. Რაღაც დიდი ენერგია, უარყოფითი ენერგია, ვინაიდან აქ თავში არის რვიანის ყვავები. Მისი გრძნობები, ხო? Მის გრძნობებზე ვსაუბრობთ. Სამიანის მონეტები ამოვიდა. Ღვთისმფარველობა, ღვთისშეწევნა თქვენი მხრით, თქვენი მიმართულებით. Თქვენ რაღაცნაირად გიცავთ სამყარო მისი ნეგატივისგან. Tu ეს ადამიანი გასვლას აპირებს თქვენი ცხოვრებიდან, ესე იგი ესეა საჭირო თქვენი კარგად ყოფნისთვის. Ნახოთ ახლა მე მაინტერესებს თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ, ესენი აწიოთ ახლა. თქვენი გრძნობები მის მიმართ. Წითელი დასტის პასუხი თქვენი გრძნობები მის მიმართ. Ianis monetebi chance.
Marto gznubt tavs, khart mastan, magram marto gznubt tavs, ukmaqopilo khart tkveni, piradi sagitkhebit, am pirovnebastan, imartebashi, ar khart kmaqopili am urtiertobit. Nakhot shevghedot, mis mkhares ra khteba. Tkveni gznobebi, anu lurji dastis mkhares. Lurji dastis mkhares. Ra vuqot. Ra vuqot rom ertguleba agar ariso. Nakhet? Amovita tuzis guli, magram amotrialebuli. Tuzis tasebi, magram amotrialebuli. Ეს იმას ნიშნავს, რომ ადრე თუ იყო გრძნობა, ეს როგორი გრძნობა იყო უკვე ჩვენთვის ნათელია, ეს იყო ხორციელი გრძნობა, ეს არ იყო მენტალურ დონეზე, გულით და სულით სიყვარული, ეს არ იყო. Ეს არ იყო. Მამაკაცებს ხშირად ეშლებათ ეს ორი გრძნობა, ხორციელი და მენტალურ დონეზე სიყვარული. Ეს იყო ხორციელი სიყვარული. Შემდეგ ნახოთ. Იმახსოვრებთ ხო, რასაც ვამბობ. Შემდეგ. А როგორ როგორი არა, ერთი წამით. Როგორი ენერგიებით შემოვიდა ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში? Ანდა რა მისიით მოდით? Რა მისიით? Იმიტომ რომ როგორი ენერგიებით რო თქვა შეიძლება ბევრისთვის არ იყოს ეს გასაგები რას ნიშნავს ენერგიები, ხო? Რა მისიით მაშინ აბა რა ჩანაფიქრით? Რა მისიით შემოვიდა ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებაში? Da, lucru de asta ați ce vechit hot. Ramisi e ce mă uita e să dam ien când scovre bașin. Rvian is gvert hebi. Finansuri perspectivis interesit. Mi-ar vici ha tkveni finansuri mgomare o barogoria magram. Finansuri interesi. Amuzraveb sambirone bas. Amuzraveb da. Ramisi e ce mă uita. Vechit hebit. Da, iar ce tipa sohia movida. Finansuri, perspective bis, ai ceana picri condam pirole bas, arvianis gvertha bida, hutianis monete bia movida. Gargit, ibatonon, când gindat, uptirtobis gaxele ba, o, șefhe dotehla, amurtirtobis gaxele bis perspectiva. Amurtirtobis gaxele bis perspectiva, șefhe githot, perspectiva zi șefhe githot. Ოთხიანის გვერდები ჩანს სიტუაცია რომელსაც იცით რა არის ძალით იჭერს თითქოს სამყარო აი ყანყალებს მორყეულია სჭირდება რაღაცა მაშველი რომ შეუდგეს მხარში და ანდა რეაბილიტაცია რომ გაцоცხლდეს და ასე შემდეგ ხო აი რაღაცა ამაგრებს რომელიღაცა მხარი ალბათ სავარაუდო თქვენ იმიტომ რომ თქვენი გზნობები ჩანს აქ შემდეგ ნახოთ ლურჯ დასტასაც ჩვენ გეკითხოთ. Როგორ ხედავს? Არა, რა შეკითხვა იყო? თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ხო? აჰა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აი ასე. აბა ნახოთ. როგორ ხედავს ლურჯი დასტა? ხუთიანის ხმლები ჩანს, ხუთიანის ყვავი. Ანუ იგივე, ხო? Ხუთიანის ყვავი კარტში ეს არის აი რაღაც უსიამოვნება ნეგატივი უფრო ენერგიების გასვლა დასუსტება მოკლედ ნერვიულობა ემოციური ფონი ემოციური კარტი ჩანს აი ამ თქვენი ურთიერთობის შენარჩუნებასთან დაკავშირებით და მოდით მოკლედ შევეკითხოთ საერთოდ თქვენი ურთიერთობის გაგრძელებას როგორ ხედავს თუნდაც მიმდინარე წლის ბოლოსთვის როგორ ხედავს მიმდინარე წლის ბოლოსთვის ამ ურთიერთობის როგორ ჩანს თქვენი წვრილი თქვენი ურთიერთობა მიმდინარე წლის ბოლოს მიმდინარე წლის ბოლოს დესტრუქციული ძალები საბოლოოდ აი ესე ჩანს დესტრუქციული ძალები და ნერვიულობა და აბა შევხედოთ ერთი ლურჯ დასტასაც ლურჯ დასტასაც შევეკითხოთ ნერვიულობა მოდის მამაკაცის მხრიდან მე მგონი სავარაუდოდ თქვენ უფრო მამაკაცი ბრძანდებით იმიტომ რომ მე თავიდანვე არ დამიკონკრეტებია რომელს ქესებს საუბრობთ
Savaraudot ეს არის მამაკაცის გაშლა. Იმიტომ რომ აქ ჩანს ემოციური გარღვევა მამაკაცის ხრიდან. Დაუშვოთ თუ ქალბატონი ბრძანდებით, მაშინ თქვენი ემოციური გარღვევა ჩანს, თქვენი ემოციური ეს დესტრუქციული ძალები მამაკაცის მისამართით, თქვენი გრძნობები. Magram ეს უფრო მამაკაცის გრძნობები. Ეს არის შეყვარებული მამაკაცი, რომელიც განცდებშია დესტრუქციული ძალები, ენერგიას ხარჯავს. Კარგით, მოდით ეს გადავიყვანოთ ეს წარსულში ეს ამბავი და შევეკითხოთ მომავალზე, არ გაინტერესებთ? Იმიტომ რომ მიმდინარე ურთიერთობა ცოტა არ იყოს, არ მიმაჩნია მე პირადად პერსპექტიული. Daros informații, tu văzut cartis informații. Modul ce a făcut mama vali, rugur hedau scuens mama vals, irat zagit hepsi. Rugur hedau scuens mama vals, irat zagit hepsi. Citeli dastis pasohi. Da, vopci dastis pasohi. Ragața periodei iknebit. Ai ese დათრგუნული უცბად არ ხდება ესე გამოსვლა, ხო? Ურთიერთობიდან როცა გრძნობა აქვს ადამიანს. Მომავლიდან ჩანს მშვიდი ქალბატონი, კარგი გაწონასწორებული, რაღაც საღამოს გზაზე თითქოს გაცნობა ჩანს. Თუ თქვენ ხართ ეს ქალბატონი, თქვენთვის ჩანს ეს გაცნობა საღამოს გზაზე. Აბა ვნახოთ, ვინ ჩანს თქვენ საღამოს გზაზე. Აი ნახეთ საღამოს გზაზე რომანტიკული შეხვედრა. Ნახეთ? Აი რომანტიკული შეხვედრა. Და აბა ლურჯას დასაც შევხედოთ. Ეხლა საუბრობ ჩვენ მომავალზე. Როცა წარსულს ჩავაბარებთ აი ამ რაღაცა სანერვიულო პირად ურთიერთობას და გრძელდება ცხოვრება ჩემო კარგებო. Გრძელდება და აბა ნახოთ ლურჯი დასტა რას გვეუბნება. Აი ნახეთ. Ზედ გულზე დაგეცათ. Აი ასეთი პიროვნება. Კვერცხების რაინდი გრძნობებით. Ეხლა მოდით ეძალიან ისე განვავრცოთ ეს სიტუაცია. Მომავალში ჩანს მოკლედ შეხვედრა ამ პიროვნებასთან. Ნახოთ როგორ ხედავს დარო ამ ურთიერთობას. ოთხიანის თასები ჩანს. Ნახეთ ოთხიანის თასები სტაბილური, გაწონასწორებული ჰარმონიზირებული ურთიერთობა. Გრძნობები. Პერსპექტივა ამ ურთიერთობის. Მომავლის ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. გამომწერებო. Მომავლის ურთიერთობაზე ვსაუბრობთ, ვინც ახლა შემოგვემატეთ. Შვიდიანის კვერთხები ჩანს. Შვიდიანის კვერთხები. Აქ არის ესეთი სიტუაცია. Იქნება რაღაცა ბარიერი, გადასალახი, იქნება რაღაცა პრობლემა, მაგრამ ამის გამოსწორებისთვის თქვენ ყველაფერს გააკეთებთ. Და შეიძლება ისიც. თქვენ ორივე იქნებით ჩართული აი ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის. Ვსაუბრობ მომავლის ურთიერთობაზე. Შეიძლება უკვე დაწყებულიც არის. Უბრალოდ წარსულზე, რაც გითხარით, ეს ან მოხდა, ან ცოტა რაღაცა ინერციით გადმოდის ეხლაც, აწყოშიც. Მაგრამ რაზედაც ეხლა ვსაუბრობ, ეს არის მომავლის ურთიერთობა, შეიძლება ეს უკვე დაწყებულია და გაგრძელდება მომავალში. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, აი ამ ახალ ურთიერთობას. კვერთხების რაინდთან შევხედოთ. Პერსპექტივა. Წითელი დასტის პასუხი. Ძალიან კარგი. Da, ლურჯი დასტის პასუხი. Ძალიან კარგი. ლურჯმა დასტამაც ძალიან კარგი პასუხი გამოიღო. Ნახეთ, შეხვედრა ორი ადამიანის სასიყვარულო ურთიერთობა გამოჩნდა და გრძელდება ეს ურთიერთობა ასეთნაირად. Სიყვარულით, გაგებით, ჰარმონიზირებულად, ხო? Ну, ეხლა ძალიან შორ ინფორმაციაზე. Ну, თვითონ ეს ფორმატი არ მიშვებს და არ მაძლევს საშუალებას, იმიტომ რომ საჯაროა, ხო? ეს ხომ არ არის პერსონალური გაშლა.
Personalurat, visați mogesurubat, aros cașla, șegeți liat dami record, dami mesijot, hutiți hrați hra, hutiș vidiș vidi, sami otri sami, vimeore, hutiți hrați hra, hutiș vidiș vidi, sami otri sami. Dami record, dami mesijet, daut cat drosati, dat cântuis gavșalot, daro, tugindat carti. Aies, pokeris carti. Rumulsat, aux. Ormagi mnișnuluba, ormagi danișnuluba, rogoz tavisi mnișnuluba, aseve daros kartis danișnuluba, zac i tav seps. Huti cxra cxra, huti șvidi șvidi, sami otxi sami. WhatsApp-ši, Viber-ši, Messenger-ši, dami reget, dami mesijet, da utkvat dro saati da tkventuis gavšalot daro. Tkven save shekitkvebze, tkvenive chartulobit, tkven iknebit shemkitkveli, ušualot darostan. Am informațiit iknebit gaptkhilebuli, am sheiaraghebuli. Ase gvehmareba daro chven. Gamoxadet tkveni madlireba videos kvemot da like-et titoli tkveni moçoneba zalyan mishnelovania. Piradat tkventvis, rom es informatsia amushavdes sruli datvirtvit, rats mogeçonat. Chemtvis, rogorc samotivatsiot, darostvis, rom upro zustad imushaos. Da taros arhis tsarmateba ganvitarebistvis. Minda gisurot jamrteloba, bedniereba, kargatqopna da mshvidobiani dgheebi khonodet. Da dae tkvens chapikrebul pirovnebas kargi, ketili da bedniere gadatsvatileba miigos tkventan dakavshirebit. Misi survili da misi damokidebuleba tkvens mimart qopiligos ketili da siqvarulit savse. Mindagi surot jamrteloba, bednireba, kargatqopna da khtis parveloba khonodet. Momoval shekhvedra.